ეს არის ახალი 12-ზე განმეორებით გამოშვებას პენტაგონი ირანს სირიის არმიის წვრთნაში ადანაშაულებს ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის განცხადებით თეირანი ასადის ერთგულ მეომრებს ამზადებს და იარაღით ამარაგებს პენტაგონში გამართულ პრესკონფერენციაზე თეირანის ბირთვულ პროგრამასა და ისრაელ-ირანის დაპირისპირების თემაზეც ისაუბრეს თეირანი დამასკოს იარაღით ამარაგებს ირანის რევოლუციის დარაჯები კი სუნიტი მებრძოლების წინააღმდეგ ალავიტ მებრძოლებს წვრთნიან ამძიმე ბრალდების შესახებ პენტაგონის შეფა ჟურნალისტებთან ისაუბრა ლეონ პანეტას თქმით რეგიონში ირანის მზარდი ინტერესი სიტუაციის გაუარესებაა I don't believe they've made a decision. არმჯერა რომ ახლა ისრაელი ირანს თავს დაესხმება, რა თქმა უნდა, ისრაელის სუვერენული სახელმწიფოა და თელავივში საკუთარი ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე მიიღებენ გადაწყვეტილებას, მაგრამ ვფიქრობ, რომ ისინი ირანს არ დაარტყამენ. რეალობა ისაა, რომ მოლაპარაკების რესურსი კიდევ არსებობს. ლეონ პანეტამ ბრიფინგზე ისრაელ-ირანის შესაძლო დაპირისპირებაზეც ისაუბრა. თავდაცვის მდივნის განცხადებით, თეირანის ბირთვულ ობიექტებზე სამხედრო დარტყმა თელავივს ჯერ არ გადაუწყვეტია. The reality is სრულიად ნათელია რომ ირანი დიდ როლს თამაშობს სირიის კრიზისში. აშკარა რომ ასადის რეჟიმის მხარდასაჭერად ირანის რევოლუციის დარაჯები სირიის სამთავრობო ჯარებს წვრთნიან. ეს ბუნებრივია ჩვენ შეშფოთებას იწვევს. ამერიკის შეერთებული შტატების შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბების უფროსის გენერალ მარტინ დემპსის ვარაუდით, ისრაელს ირანის ბირთვული პოტენციალის სრული განადგურება არ შეუძლია. შეიძლება მე ყველაფერი არ ვიცოდე მათი სამხედრო ძალის შესახებ, მაგრამ იმ ინფორმაციით, რაც მაქვს, ისრაელს ირანის ბირთვული ამბიციების მხოლოდ დაყოვნება შეუძლია და არა განადგურება. პენტაგონის განცხადებამდე ერთი დღით ადრე ისრაელის მთავრობაში საკადრო ცვლილება მოხდა. ისრაელის თავდაცვის მინისტრად ავიდ ჩტერი დანიშნეს, რომელიც დარწმუნებულია, რომ თეირანის ბირთვულ ობიექტებზე თავდასხმის შემთხვევაში ისრაელი მარტო არ უნდა დარჩეს. სირიელ ტოლვილებს საერთაშორისო თანამეგობრობისგან მეტი დახმარება სჭირდება დაცხადებს გაერო ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის შეერაღებული დაპირისპირების გამო მოსახლეობა მასობრივად ტოვებს სირიას. ბოლო მონაცემებით მეზობელ სახელმწიფოებს ომს გამოქცეული 150,000 სირიელი აფარებს თავს. სირიელი დევნილების რაოდენობა დღითიდღე მატულობს, რაც მათ მდგომარეობას კიდევ უფრო აუარესებს. დონორი ორგანიზაციები მხარში უდგანან ლტოლვილებს და ჰუმანიტარულ დახმარებას გზავნიან ჩასახლებულ რეგიონებში. საჭიროა ამ დახმარების გაზრდა. თურქი დეპუტატი თავისუფალია ორდღიანი მძევლობის შემდეგ ქალაქ ტუნჩელში გადაცებული ქურთული წარმოშობის თურქი პარლამენტარი გაათავისუფლეს. ამომრჩევლებთან შეხვედრის შემდეგ ჰუსეინ აიგუს ქურთების მუშათა პარტიის აქტივისტები დაესხნენ თავს. როგორც ირკვევა, ჩემ წინააღმდეგ პიროვნული პრობლემა არ ქონდათ. გადაცემა ალბათ პოლიტიკურ პროპაგანდას ემსახურებოდა. ჩემი გათავისუფლება კი მათი თქმით გზავნილია, რომ მშვიდობას ემხრობიან. უკრაინის ექს-პრემიერ-მინისტრის იულია ტიმოშენკო სასამართლო კვლავ გადაიდო ამჯერად ბრალდებულის ავადმყოფობის გამო. უკრაინის პროკურატურა დატოს აღებული იულია ტიმოშენკოს გადასახადების დამალვასა და ფულის გაფლანგვაში ზდებს ბრალს. ყოფილი პრემიერი სხვადასხვა დანაშაულის გამო 7 წლიან სასჯელს უკვე იხდის სასამართლოს მოსმენა, სავარაუდოდ 11 სექტემბრისთვის გადაიდო. მოვედით რომ ხარი დაუჭიროთ ექს-პრემიერს. პროკურატურის გადაწყვეტილებას არ ვეთანხმებით. ტიმოშენკო უდანაშაულოა და მას მალე გაათავისუფლებენ. BBC-ის ყოფილი გენერალური დირექტორი მარკ ტომსონი ნიუ-იორკ ტაიმსის პრეზიდენტი გახდა. ტომსონი BBC-ში 1979 წლიდან მუშაობდა, 2004 წლიდან კი კომპანიის დირექტორია. ხელმძღვანელობდა ტელევიზიას 8 მერვე არხს, 50-ე რადიოსადგურს და ინტერნეტ მომსახურებას. შერ კიდევ მარჩი ტომსონმა განაცხადა, რომ ლონდონის ოლიმპიადის დასრულებისთანავე დატოვებდა თანამდებობას. BBC-ზე ტომსონის მთავარი მიღწევა პროგრამა IP Layer-ია, რაც მაყურებელს გამოტოვებული გადაცემის უფასოდ გადახვევისა და თავიდან ყურების საშუალებას ასაძლევს. ვიცოდი რომ რთული გადაწყვეტილება მივიღე, მაგრამ BBC-ის თანამშრომლებმა გააცნობიერეს, რომ ეს ნაბიჯი რეალურად კომპანიის ძლიერი მომავლის გარანტია. პილიგრიმების მსვლელობა პოლონეთში ღვთისმშობლის მიზნების დღესასწაულთან დაკავშირებით პოლონელი კათოლიკები 200 კილომეტრის გავლას ფეხით აპირებენ. ისინი ვარშავის სამხრეთით მდებარე ბრწყინვალე მთისკენ გაიმართებიან სალოცავამდე. ჩასვლას პილიგრიმები 10 დღეს მოანდომებენ. მსვლელობაში ძირითადად სტუდენტები მონაწილეობენ. ტრადიციულად დღესასწაულში ამერიკელი სამხედროებიც მონაწილეობენ. პოლონეთში ეს რელიგიური რიტუალი სათავეს მე-15 საუკუნიდან იღებს.
Ruminetchi gausazlis magvalvam mosavlis didi nazili daaziana, ramats shesazloa kveqnis ekonomikas problemebis sheupnas. Kveqanashi martsvleulis gansakutrebit ki semilis mtsirmosavals eodeben. Fermerebs saxmzipos mkhridan subsidiebis imedi aqt. Ruminetis mtavroba energokompaniam mdinareebis donis daatsevis gamo elektroenergiis tsarmoeba 25%-it sheamtsira. Ekspertebis varaudit khangzlivi gvalva momovalitslis mosavalzats ikonieebs gavlenas, radgan mtside mosavlis gamo produktebze pasebis rda amosalodneli. Ქთული წელი იქნება. გვალვა მოსავლის 80%-ზე მეტი დააზიანა, განსაკუთრებით ხორბალი, ქერი და მზესუმზირა. იმედი გვაქვს მთავრობის დახმარებით ნიადაგის კულტივაციას მაინც შევძლებთ. გვალვამ ცუდ მდგომარეობაში ჩაგვაგდო. ადრე პომიდურის კარგი მოსავალი გვქონდა. ყველაფერი უკუღმა მობრუნდა, ღმერთი ჩვენთან აღარ არის. არ ვიცი რა ხდება. ინგლისელმა წყვილმა ევრომილიონის ლატარიაში 158 მილიონი ფუნტ სტერლინგი მოიგო. ედრიან ბეიფორდი მუსიკალური მაღაზიის მფლობელია, ჯილიანი კი ჰოსპიტალის მედდა. მათ ორი შვილი ხავთ, ჯილიანმა ქმარს მანამდე არ დაუჯერა, ვიდრე თავად არ გადაამოწმა ლატარიის შედეგები. იღბლიანი წყვილი მოგებული თანხით პირველ რიგში სახლის შეძენას აპირებს. წელს ეს უკვე მეშვიდე გამარჯვებული წყვილია. I think once I managed უცნაურად იქცეოდა, გაფიქრებული იყო. კი მივხვდი რომ სიმართლეს ამბობდა, მაგრამ მაინც გადავამოწმე ყველა შესაძლო საშუალებით, ტელეფონით, ტელევიზიით, ინტერნეტით. როცა დავწმუნდი რომ ნამდვილად მოვიგეთ, სიცილი აგვიწყდა.